გესალმებით კიდევ ერთხელ ძალიან კარგ განწყობაზე დავბრუნდით, იმიტომ რომ მგონია რომ ცოტა ფილმში ვარ, როგორც გაიცნო და დაუკავშირდა ერთმანეთს ჩვენი ორი სტუმარი, მართლა ძალიან საინტერესო ისტორიაა და უნდა ვისაუბროთ ზღაპრული ექსპოზიციის და გამოფენის შესახებ, იმიტომ რომ დიმიტრი შევარდნაძის სახელობის ეროვნულ მუზეუმში საოცრება მოიყრის თავს 50-მდე შარფით ამეთროვეობის უდიდესი მხატვრების ესკიზების მიხედვით შექმნილი, რომელიც სახელგანთქმულ ფონდის მაგის საკუთრებაა და კოლექციაში შედის. მივესალმოთ ჩვენ სტუმრებს, ჩვენი გადაცემის ამ ნაწილის სტუმრები არიან მხატვარი გელო წუაძე და მსახიობი რეჟისორი და მაგების ოჯახის წევრი ბენუა ფეღო. მე მგონი სწორად. პირველ რიგში მინდა თქვა, რომ გელა არის ჩემი ბავშვობის მეგობარი. ჩვენ ერთად გავიზარდეთ და მართლა მთელი ცხოვრების მანძილზე რასაც გელას უჩქვევია, არამხოლოდ ჩემთვის, არამედ საქართველოსთვის. შემოვტანია ევროპული კულტურა საქართველოს, რომელიც ღირსია ამ კულტურის და დღესაც იგივე საკეთებს რა. ეს გამოფენაც კიდევ ერთი დასტურია ამის, რასაც წესდება. სწორედ ამისთვის მინდა ხაზი გაგცო. და ბოლო. და რა უკანასკნელი რა თქმა უნდა. ბატონო გელა, საინტერესოა ძველი ისტორია, რომელმაც მე პირადად ძალიან დამაინტერესა, პირველად როგორ გაიცანით მაგების ოჯახის ერთ-ერთი შთამომავალი. ხო თქვენ გამოფენაზე მოხდა. ხო. პირველი გაცნობა მოხდა 82 წელს, პირველი გამოფენა გავაკეთე პარიზში სამხატვრო აკადემიიდან და დავამთავრე პარიზში და პირველი გამოფენა გავაკეთე ავნი ფოშ, იცი შენ ეს ადგილი? ვიცი რა თქმა უნდა. ძალიან ესეთი პრესტიჟული ადგილია და პირველი ნახატი რო გაიყიდა, ნუ რა თქმა უნდა, გვაყოფილიყავი 22 წლის ვიყავი და ეს იყო დაწყება პირველი ჩემი მხატვრის პროფესიაში და მეორე დღეს უნდა მიმეტანა ეს ნახატი ყიდველისთვის, არ ვიცოდი ვინ იყო. და რომ მივიტანე სახლში, აღმოვაჩინე რომ იყო ზურმე მაგების შვილიშვილი. ყიდველიც არის და მყიდველიც. ხო, ალბათ მერე ორ მაგად გაგიხარდა. ხო, და რა თქმა უნდა, ამან მომცა ბევრი სტიმული. ეხლავე, რა სტიმული მომცა რომ გამეგრძელებინა 22 წლის ესეთი დიდ კოლექციაში მოვხდი შვილიშვილთან და ამიტომ ძალიან ბედნიერი ვიყავი და რა თქმა უნდა, ეს ის პერიოდია, როცა განსაკუთრებით აღმოვაჩინე იმ დროს პარიზში, რო ჩავედი კალდერი, მირო, შაგალი, ბრაკი და ეს ყველა ძელი კოლექცია და ჩემთვის იყო ინსპირაცია ძალიან დიდი და ნუ რა ვიცი, აი ესეთი სტიმული მომცა ამ პირველმა მყიდველმა. Je raconte l'histoire avec Flo quand elle a acheté la première peinture. D'accord. სანამ კიდევ ცოტა გადავინაცვლეთ ეს ძველი ამბები, ყველას მე მგონი ყველაზე მეტად გვაინტერესებს. თვითონ აი ამ კოლექციაზე ვუთხრათ ჯერ მაყურებელს, რომლის ნახვის შესაძლებლობა აი ესე ახლოს აქვთ მათ. ხო და იმ ქალბატონის მეუღლე არის ჩვენი სტუმარი. რომელმაც შეიძლება ნახვის შეგვიძლია სწორად. ბატონო რა გიქვით? შარფების ხო, რომელსაც ნახავს ჩვენი მაყურებელი, შესაძლებლობა ექნება რომ ეს საოცრება ნახოს ახლოს, ხო? უკვე დაიწყო. უკვე ვიყავით გამოფენაზე, გახსნაზე. 12-ში გაიხსნა, 12 თებერვალს. ეს განსაკუთრებული, ნუ უნიკალური კოლექციაა, იმიტომ რომ მაგების ისტორია იწყება 40-იან წლებში. და უკვე ძალიან ცნობილი ხდებიან თვითონ ეს კოლექციონერები 50-ის შემდეგ. და ყველა მხატვარს პრინციპში უნდა მაგებთან მოხდეს გამოფენებზე და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ლაპარაკია ყველა მხატვარს ძალიან დიდ მხატვრებზე ლაპარაკი. და პირველი იდეა დაიბადა იქიდან, რომ ხუან მიროს, რომელიც მეგობარი იყო მაგების და კოლექციის ერთ-ერთი მონაწილე, თხოვა მაგებს ეკრანზე ხედავთ ამ გენიალურ ნაწარმოებს. ძალიან გრძელი ნახატი მინდა გავაკეთო. იახ. და MMX მოვიდა ესეთი აზრი, რომ შეცახმებოდა აბრეშუმის ქარხანას, ბოშე, ლიონში ერთ-ერთი ყველაზე დიდი აბრეშუმის ქარხანა და იმათ თხოვა, რომ ხო ვერ დაგვეხმარებით აი ამ ძალიან დიდ ტილოს გაკეთებაში. და ხუან მირომ გააკეთა 11 მეტრიანი აბრეშუმის ესეთი ნახატი, რომელიც პრინციპში მეორე იდეაში დაიბადა, რომ ყოველ წელს ახალ მხატვარს შეუკვეთონ უკვე შარფის ზომაზე და ეჩუქებდა. და კიდევ ერთი ტრადიცია იყო, რომ შემდეგ 100 ცნობილ ადამიანს ერჩევდნენ და ამ შარფებს საჩუქრებდნენ. ეს მხატვრები არიან შაგალი, მირო და ასე შემდეგ. პირველი მიროს მერე ეს ექსპერიმენტი რო ჩატარდა, პირველი იყო ჟორჟ ბრაკი, რომელიც 57 წელს გააკეთა, მერე მეორე წელს უკვე შაგალს თხოვეს და ეს ცოტა კონკურსივიც იყო, იმიტომ რომ ყველა მხატვარს უნდა და წინაზე უფრო კაი გაიკეთებინა და გამოფენაზე ვინც მივა და ნახა,
ახავს აი ხან ხედავ ძიმებს. ძალიან მხიარული გამოფენაა, იმიტომ რომ მართლა საახალწლო საჩუქრებია და ძალიან მნიშვნელოვანი, მე მგონი იმიც არის რომ გელასაც აკეთეთ ერთი შარფი. ხო, მე 2015 წლის. და მინდა ჩვენს თემას მივმართო რა გელა. ა? ჩვენ მასტუმავნა 2-20 წიტყვით, აი ამხელა ინდუსტრია, ამხელა წარსული, ის რაც დღეს საჩუქრად აქვს საქართველოს, 2-20 წიტყვით გითხრას რა. Ce que tu peux dire en deux mots pour sur l'exposition, c'est ce merveilleux cadeau qu'a reçu la Géorgie au niveau exposition. Non, déjà, ce que je peux dire, c'est qu'il y a beaucoup de d'artistes qui sont mes amis, qui ont fait des foulards. Et que je vais dans beaucoup de vernissages et d'expositions dans le monde entier. Et que j'ai rarement vu une telle attention et un tel goût pour les œuvres qu'on a exposées que l'autre soir lors du vernissage. Et ça, c'est une très grande récompense d'amener 50 ans d'art français en Géorgie. Et d'être reçu avec cet enthousiasme. C'était enthousiasme, Miguiros, public. J'espère qu'on va en faire d'autres et que ça va continuer. ისეთი სიყვარულით არის საქართველოს ჩამოსული იმის გარდა რაც შეეხება გამოფენას მე პირადი ურთიერთობიდან გამომდინარე ჩემი ქვეყნის სიყვარულს ხედავ. Jeveli il veut te dire beaucoup d'amour parce qu'il voit que tu es pas que pour l'exposition mais avec de l'amour que tu es pour Georgie et personnellement. Merci pour tout ça. Და დარწმუნებული ვარ რომ ჩვენი ქვეყანა იქნება ბედნიერი იმ ექსპოზიციებით რომელიც გაგრძელდება გელა. Et il est sûr que notre pays sera heureux avec toutes les expositions qui vont suivre après. Და პლუს გელას მინდა უდიდესი მადლობა უთხრა, იმიტომ რომ ჩვენ არ მოგვეცემოდა იმის ბედნიერება რომ ეს გამოფენა საქართველოსში ყოფილიყო, რომ არ გაყიდულიყო ამდენი წლის წინ. გელას ნახატი არ მისულიყო ამ ოჯახში და ეს არ დაბრუნებოდა საქართველოს რა. Il veut me remercier parce que tout ça serait pas passé si Gela avait pas vendu il y a 35 ans son premier tableau à cette famille. Ça serait pas arrivé jusqu'à aujourd'hui. Mais c'est un petit peu exagéré. C'est bien. ჩვენ თქვით უკვე რომ აყურებელმა დააფასა სათანადოდ და შეაფასა ეს ექსპოზიცია, მაგრამ შეიძლება ბევრმა არ იცოდეს ზოგადად თვითონ ამ ოჯახის ამ ფონდის ისტორია. შესაბამისად საინტერესოა როგორი იყო ეს ყველაფერი ადრე და დღეს როგორ აგრძელებენ უკვე შთამომავლები, რა პროექტებია, კოლექციები და ასე შემდეგ, იმიტომ რომ მომავალში შეიძლება რომ რაღაც გაკეთდეს თქვა საქართველოში ჩვენ ეს მომავალში. Რა თქმა უნდა. Elle veut savoir un tout petit résumé de la famille par rapport à des projets qu'on peut éventuellement présenter dans l'avenir. Ben, ils ont développé, la MMAG a développé non seulement la peinture, mais aussi la lithographie, la gravure. MMAG m'a lithographie et gravure. La sculpture, il avait une imprimerie aussi. Les affiches. Donc il y a beaucoup de choses. On peut développer déjà sans doute la prochaine fois avec des lithographies. C'est ce qu'on... Albat, Le problème des expositions aujourd'hui, c'est que quand on déplace des tableaux, c'est très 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 cher. Très problème à Israël, original leps à Mokzaureb, Zan, Zulires. Les exigences sont de plus en plus énormes de la part des assurances. Les tableaux sont transportés dans des caissons avec la température. Les propriétaires viennent avec une cellule électrique pour voir si la lumière n'est pas trop forte. Tout ça est très compliqué. On va avec Gala, on veut développer des choses simples et belles et accessibles. Ertat guindaro gamonitaro upro martivi da upro misagebi
comme გამოფენები. Comme cette exposition de foulard. როგორც მაგალითად არის არფების გამოფენა, რომელიც არის თხოვდა ამდენ. მე მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გავუსვა, იმიტომ რომ ხელოვნების გარეშე არ არსებობს სოფლიო. Mais tout mettez sa carte au dedans, aïs adamien. Sans art n'existe pas dans le monde. Romelitz, et c'est ça que je crois que ça que tu penses à carte au sugar, c'est ce gamo penaïro. Allez, il me tout d'un beau réal gaz dans la chère, un gamo penaïro. J'ai vu beaucoup de jeunes sur cette chaîne. Je suis un sapte de cauchéris. Original, si vous avez un génie, c'est ça, c'est ça, c'est ça. Dress, amahal gazdebs, imisashuale vaktro, original shinaholi. Après, je me suis dit, je suis génial, je suis génial, je suis génial, je და გამორჩეულ ადამიანებს ისე უმართლებთ როგორც ჩვენს სტუმარს რომ საკუთარ კოლექციაში და მფლობელობაში გადადის ეს ყველაფერი და ეს გვაინტერესებს ვინ არის ხოლმე ის 100 ადამიანი როგორც ირჩევა გამორჩეულები ნამდვილად ვინც იმსახურებს რომ მათ საკუთრებაში გადავიდეს ეს ჯარები ეს choisir les 100 personnes qui à qui on a envoyé à l'époque ces foulards c'est les foulards sont envoyés comme des cartes de vœux aux amis à la famille et aux clients aussi. Megobrebs, ojakhis tsevrebs da klientebs, etc. Marto. Mosalotsi barati iqo es im drois. Da saintereso am sharpebis mkhatruli ghirebuleba to aris shefasebuli, rogorts aseti. Ça dure jusqu'à aujourd'hui évidemment. Da dremde gzeldeba am sharpebis gakzonda. Quelle est la კითხავ რა გავიგე ზუსტად? აღარ აღარ გავაგზავნე. არა, გასაგებია. იმიტომ რომ მე უბედნიერისი კაცი ვიქნებოდი ერთი შარფი კესაზე რომ მეკითხო. ყველა დაწმუნებული რომ ყველა მფლობელი ზუსტად იგივე აზრია. იმ ნახაც რომელიც თავის დროზე შეიძინა თქვენგან რა ბედი ეწია და დღეს სად არის? დღეს ოჯახში იყო და კოლექციის ერთ-ერთი ნაწილი. სხვათაშორის გელას აქვს. Ჩემზე ნაჩუქარი ერთი ნახატი, სადაც დ წერია ქართულად და ძაღლი ხატია შუაში. Და ვერაფრით ვერ გავხდი იმის ღირსი ეს ნახატი მივიღო და აი ეთერში გეუნები. როდის ნაჩუქარია? ნაჩუქარია. დიდია ონძან და ისი ხო, მაგრამ მართლა ფანტასტიკური ნახატია, მართლა მეგობრები ვარ დაბადებიდან. Და პლუს მინდა ხაზი გავოსვა ამ ოჯახის არსებობა საქართველოს სერგი წულაძის შვილია. Да, მინდა უმნიშვნელოს პირველად ფრანგულად ვეფხისტყაოსანი გელას მომთარგმნა რა 65 წელს. Და რაც გძელდება რა ლუკა წულაძე ამის ძმა რომელიც იყო კულტურის უდიდესი წარმომადგენელი და რომელიც გადაწყვიტა რომ მხოლოდ კრიტიკოსი ყოფილიყო, იმიტომ რომ მე ერთხელ ეგეთი რამე მითხრა რომ როცა იცი მოცარტი და მოცარტივით ვერ წერ, ჯობია არ დაწერო, როცა წაკითხული გაქვს შექსპირი და შექსპირივით ვერ წერ, ჯობია არ დაწერო. მაგრამ უდიდესი მცოდნე ხელოვნების, რომელიც სამწუხარო ცოტა ხნით წავიდა ეხლა ხანს იყო დაბადების დღე და საერთოდ ამ ოჯახის ღვაწლზე საქართველოს გამოფენა მიუძღვენით ჩემ ძმას. ეს გამოფენა ეძღვნებოდა ლუკა ძულაძეს რა, ამის ხაზის გასმა მინდოდა რა. ძალიან კარგი. საინტერესო სტუმარი რამდენად კარგად იცნობს და უშოთ თანამედროვე ქართულ მხატვრობას ბუნებრივია და მაგის კოლექციისთვის თუ თქვენი ნახატი წლების წინ მოხვდა მათ კოლექციაში. ახლა თუ დაინტერესდნენ მაგის კოლექციის გასამდიდრებლად თანამედროვე ქართული მხატვრების შემოქმედებით. Si y a une possibilité dans l'avenir que la galerie Max s'intéresse aux artistes georgiens pour éventuellement faire des expositions ou de d'achat dans la pour la collection. Il y a toujours eu des peintres quand d'abord il y a toujours eu traditionnellement des artistes du monde entier qui ont été chez MAG, puisqu'il y a des Japonais, Saul Steinberg était américain, toute l'école espagnole. Oui, la Kwernidana, il y a trop de Pratrebi, Galerie Maxi, Japonais Lebi, Américain Lebi. Il y a une artiste coréenne dont il y a des foulards ici. Coréen, il y a un Pratrebi, il y a un Kamopendilien, Sharpepsi. Donc pourquoi pas? Ratomotsara. ძალიან საინტერესო იქნება ნამდვილად და დარწმუნებული ვარ ძალიან კიდევ ერთი სიხარული იქნება ყველა ჩვენი მაყურებლისთვის იმიტომ რომ კიდევ უფრო მეტი ადამიანი გაიცნობს და უფრო დაფასდებიან ეს ხატრები ვინც გენიალურია ნამდვილად და შეიძლება ისე კარგად არ იცნობდნენ სოფლიოს სხვადასხვა კუთხეში. მაგის ფონდმა სოფლიო საჩუქა ის
11000 ხელოვნების ნიმუში რა რომელიც გამოფენა გვაქვს დღეს ჩვენ ერთ-ერთი ფოტოები ჩვენ ამ დიდხიდან გვაქვს ერთ-ერთი ფოტო ერთი პატარა ფოტოები რომელიც არის ამ უზარმაზარი ისტორიის მატარებელი და ბედნიერება რომ საქართველოში ეს გამოფენა არის რა უნიკალური შემთხვევაა ფაქტობრივად კერძო მუზეუმი ძალიან დიდი ხელმოქმედებაც არის მე ესე ვფიქრობ იმიტომ რომ ხელოვნების მოყვარულებს უკეთებენ მართლა და უვიწყარსაჩუქა და საინტერესო ის არის რომ აბრეშუმით დავიწყეთ რა რადგანაც ჩვენ აბრეშუმის გზა ვარ და გვინდა აბრეშუმის გზაზე ბევრი რაღაცა გავანვითაროთ ეხა უყურებთ მუზეუმის კადრებს დაკავშირებით ჩვენ ჩამოვიყვანეთ ამ გახსნაზე იმ ქარხნის დირექტორია ბროშე რომელიც არის მესამე თაობა და ძალიან დაინტერესდა მომავალში აბრეშუმის განვითარებაზე ლიონსა და თბილისურის ასევე საქართველოსი განვითარებას, იმით რომ გაჩერებულია ჩვენ ვეწვიეთ რაღაცა ადგილებში, ასევე ვეწვიეთ მუზეუმში, აბრეშუმის სახელმწიფო მუზეუმში და იქ აღმოაჩინა თავისი წინაპრის ბაბუის მისამართი ერთ-ერთი ვაში კოლექციაში და რა თქმა უნდა იქაც რაღაცა ხელშეკრულებები თუ მემორანდუმი დაიდება ლიონის აბრეშუმის ქარხანასთან და თბილისის ქარხანასთან ერთად იმედი გვაქვს ეს ყველაფერი განვითარდება ამ გამოფენის უნიკალურობა კიდე იმაშია ჩვენი მონაწილეობა რაშია პირველი გამოფენა გაკეთდა 1984 წელს ლიონის მუზეუმში აბრეშუმის მეორე გაკეთდა 90 წელს ტოკიოში მესამე გაკეთდა ბათუმში თანამედროვე ხელოვნების ცენტრში აგვისტოში და მეოთხე გაკეთდა თბილისში ეროვნულ გალერეაში ისე რომ მესამე და მეოთხე ადგილი გვიჭირავს ამ საპატიო პირველი ლიონს უჭირავს რა თქმა უნდა თავისთავად ტოკიომაც მოიპოვა და ასე რა ვიცი, მე მგონია რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამ ყველა გამოფენაზე არის კატალოგი, აი ეს არის კატალოგი, რომელიც მოგიტანეთ, რომელიც ეს არის თბილისის კატალოგი, არის ბათუმის კატალოგი და რა ვიცი, ძალიან ძლიერო მნიშვნელოვანია ესეთი კოლექცია და ყველაზე ისეთი საინტერესო ის არის, რომ ახალი ფერები ძველი სანახავია ეთერში ამ ტუტას, იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრი გენიალური მხატვრის ნახატი აქვს აბრეშუმზე არსებული. გადავშლი ყურში მე უნდა გადაშალე რომ ბევრი გვინდა რომ ძალიან ბევრი მინდა რომ ვანახო აი დამეხმარე გელა აი ჯორჯ ბრაკი მირო საგანი აი გენიალური ხატრები ერთი და იგივე გადაშლი ხო ნატომაც შეიძლება ნახო ხო და კიდე პლუს რა მინდა ისე რომ თქვა რომ თბილისში არსებობს აბრეშუმის ძველი ქარხანა და რაღაცნაირად უცებ ამდენ აბრეშუმზე ლაპარაკს თავში მომევიდა რომ ხوار დაკავშირდეს ეს აბრეშუმის ქარხანა იმ ტრადიციებთან რომელიც თქვენ შემოგაქვთ რა. იმიტომ რომ ეს გახსნის სივცია ქართული კულტურისთვის და იმედი მაქვს რომ რაღაცნაირად სიტყვა აბრეშუმი ხო ნიშნავს წარსულს ჩვენ გზას ევროპასთან. ხო, არა, თან პლუს კიდე ის პრობლემა ხა მე არ ვიცოდი ამდენი, მაგრამ დღეს პრობლემა ის დგას აბრეშუმთან დაკავშირებით, რომ ჩინეთსა ყველაზე დიდი წარმოება ხარისხიან აბრეშუმზე ლაპარაკი, რომელიც ამ ქარხანას უკვეთავს შანელი, ერმესი და ასე შემდეგ. ცნობილი ბრენდები. ხო, ძალიან ცნობილი ბრენდები, რომ ძალიან დიდი ხარისხის აბრეშუმს აწარმოებენ და პლუს თან მაგათ ისტორიაში არის ელიზაბეთ მეორეს ქორწინების კაბა აქვს გაკეთებული, კონკორდის ცხვირი, თვითნავის, იმიტომ რომ ის ამათი გაკეთებული. ხო, ამ სისტემის თარი გაკეთებული და მგონია რომ ამ აბრეშუმს თავისი ადგილი აქვს ისედაც ჰქონდა საქართველოსი და უნდა განვითარდეს და ჩინეთთან რასაც ვიძახთი რომ ჩინეთს აქვს ის რაღაც 100 ტონა ყველაზე ხარისხიან რომელსაც მომავალში თავისთვის დაიტოვებს აღარ გაყიდის სხვა ქვეყნებზე და შევქმნათ რა ამიტომ მომავალში საფრანგეთს იტალიას და ამ ქვეყნებს პრობლემა უძგებათ სად აწარმოონ ეს და ეს იდეა წარმოიშვა ამ გამოფენიდან რომ იქნება საფრანგეთმა საქართველოს რაღაცნაირად აი ეს წარმოება მე მასახარულო ხო და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია თუთა არ გვაკლია ცოდნაც არა არაკლია ის რომ ვიყავით კახეთში ტრადიციები არც ტრადიციები არც ტრადიციები და არც ცოდნა და ამიტომ მე მგონია ეს არის შესაძლებელი და რა ვიცი გენიალური იქნება თქვენი განხორციელება შესაძლებელი მე უბედნიერი კაცი ვარ რომ საქართველოს ჩამოიტანა ეს გამოფენა გელა ძალიან მიყვარხარ ჩემ მეგობარ ხარ და ყოველთვის ჩვენ ქვეყანაში იყოს ისეთი გამოფენები,
ისეთი კონცერტები არ გავჩერდები მარტო ამ შემთხვევაში, იმიტომ საქართველოს ღირსი ამ კულტურის, რასაც იმსახურებს თავის ისტორიული განზეული. 22 თებერვლამდე გამოკეთდა. მობზანდიდან ნახეთ ეს შედევრები რა. Да, როგორც თქვენ ჩვენმა სტუმრებმა, ეს არ იქნება ბოლო პროექტი, იმეც ვიტოვებთ, რომ წარმატებულად გაგრძელდება ეს ჩვენი თანამშრომლობა. Да, მადლობა ყველას, ვინც მონაწილეობა მიიღო კონკრეტულ სამინისტრო მედია და ასე. Მადლობა ყველას, ვინ დაეხმარა და გამოჩამოსვლა. Да, მადლობა კიდევ ერთხელ. Წარმატებები. Შევისვენოთ, ცოტა დახნით და დაუბრუნდებით რეკლამის შემდეგ.